შეიცვალა ჩვენი მტერი სახელმწიფო სივრცეში ნავალნის სიკვდილით. Პირველში მოგესალმებით, მიესალმებით ელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. Რაც შეეხება აღნიშნულ ფაქტს, მე შემიძლია გავაკეთო ესეთი კომენტარი, რომ ნავალნი იყო ადამიანი, რომელიც მედგრად ეწინააღმდეგებოდა პუტინის პოლიტიკას, კრემლის პოლიტიკას და ამ წინააღმდეგობის ბრძოლაში ის დაიღუპა. Მე შემიძლია ვთქვა, რომ ამ ეს იყო ტერორისტული აქტი, იმიტომ რომ ეს არ არის დემოკრატიული სახელმწიფო, ეს არის ტერორისტული ქვეყანა და არ ახალია უკვე ეს ტერმინი რუსეთისათვის და მოგეხსენებათ თუ არა მარტო ნავალნი, ნებისმიერი პოლიტიკური პარტია, რომელიც მოღვაწეობს რუსეთში, თუ ის არიზიარებს კრემლის პოლიტიკას, ისინი არიან იგივე ზოწელის ქვეშ. Აი ეს კომენტარი შემიძლია გავაკეთო ნავალნის მკვლელობასთან დაკავშირებით. Მე ვაფასებ მას როგორც მკვლელობა და არა რაღაც ფაქტი. Ეს დიდი მნიშვნელობის არის რუსეთის კრიტიკული საზოგადოებისთვის, თუმცა ის რეალურად ამ წუთისთვის ვერ ცვლიდა პროცესებს ციხეში მყოფს, რამდენად შეუძლია შეცვალოს ზოგადად ადამიანს რაიმე ციხის გარეთ, ეს რაღაცნაირ პარალელში შეიძლება გაივლოს მიხელ სააკაშვილთან. ამ თემაზე რა შეგიძლია გვითხრათ? Ჰქონდა თუ არა მას რეალური გავლენა გარეთ? Მოდი ესე ვთქვათ, მას ჰქონდა თუ არა რეალური გავლენა გარეთ, მიუთითებს იმას, რომ მინიმუმ ის დისკომფორტს უქმნიდა ამ ტერორისტულ ხელისუფლებას, რომელსაც პუტინის ხელისუფლება წარმოადგენს. ჰქონდა თუ არა მას გავლენები გამოჩნდება მისი სიკვდილის შემდეგ, ვნახავთ იმ საზოგადოების ნაწილს, რომელიც აუცილებლად გააპროტესტებს მას. რაც შეეხება პარალელს, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ პუტინის ხელისუფლების პირობებში და საქართველოში ივანიშვილის პარტიის და ივანიშვილის ხელისუფლების პირობებში არსებობს პოლიტიკური პატიმარი მიხეილ სააკაშვილი და პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ ის არის პუტინის პირადი პატიმარი და სანამ საქართველოში იქნება ივანიშვილის ხელისუფლება, სანამ საქართველოში იქნება ხელისუფლებაში ივანიშვილის პარტია, ნამდვილად არ შეიძლება რომ იყოთ ასე თქვა წმარად გულხელ დაკრეფილები, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი იყო მაშინ ასე თქვა პუტინის პირადი მოწინააღმდეგე, ისი იდეოლოგიის მოწინააღმდეგე მსოფლიოში და რეგიონში, როდესაც ჯერ კიდევ ჰორიზონტზე არ ჩანდა ნავალნი. ეს არის ფაქტი იმისა, თუ როგორ უსწორდება რუსეთის ტერორისტული ხელმძღვანელობა, თუ შეიძლება მათ ხელისუფლება დავარქვათ მათ მოწინააღმდეგეებს. ამიტომ მე მინდა ქართულ საზოგადოებას მოუწოდო, რომ მანამ სანამ ივანიშვილის ხელისუფლება იქნება სათავეში, მანამ სანამ ივანიშვილის პარტია იქნება პოლიტიკის წარმართველი ქვეყანაში, არ შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ საქართველოში დემოკრატია, საზოგადოების განვითარება, იგივე ეკონომიკის წინსვლა და ასე შემდეგ, სიკეთეები, რომელიც მოყვება დემოკრატიას, არის საფრთხის ქვეშ. თქვენ ნახეთ დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობაში მიხეილ სააკაშვილის ოფისში მისმა პირადმა წარმომადგენელმა სოფო ჯაფარიძემ 11 საათზე გამართა მიტინგი, ბრიფინგი, რაც ეხებოდა ხელმოწერების შეგროვებას და მე მინდა დაგერწმუნოთ, რომ ათეულ ათასობით ხელმოწერის შეგროვებას ვაპირებთ, რომელშიც კი არ ვთხოვთ საქართველოს პრეზიდენტს, ვითხოვთ საქართველოს პრეზიდენტისგან, რომ მან ციხიდან გაანთავისუფლოს მიხეილ სააკაშვილი, რათა ჩვენმა ქვეყანამ შეძლოს ბრძოლა გააგრძელოს ერთიანობისთვის, დემოკრატიისთვის და უკეთესი მომავლისთვის. მე გარწმუნებთ, რომ თუ საქართველოში იქნება ხელისუფლება, რომლის სათავეშიც იქნება ბიძინა ივანიშვილის პარტია, ჩვენი ქვეყნის პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ ჩვენი ქვეყანა დაბრკოლდება ევროკავშირისთან შესვლის გზაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ქვეყნისთვის უსაფრთხოების თემა ყოველთვის იქნება მყიფე და მოგეხსენება თუ რა კავშირშია ერთმანეთთან უსაფრთხოება და ეკონომიკა. ამიტომ თუ გვინდა კეთილდღეობა, ჯერ უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ქვეყანაში არ უნდა ყავდეს პოლიტპატიმრები, არ უნდა იჯდეს ციხეში მიხეილ სააკაშვილი, რომელიც
Irda pirk avșirșia Sakartvelos, Armatebasam, Irda pirk avșirșia Ahali Sakartvelos, Sahensipo, Shamuk Alibebasam, Irda pirk avșirșia im economic urc insluastan, im siketeptan, rat, orieta samitildan, orieta sormitildan de Sakartvelom ganitsad. Eșemidzia, holot paralel și gadmovitano, da, mindaut kvarom. Ertia Naționalul Muzraoba, Avela Persgake, Tepsimisa Twis, Rom Mihail Saakashvili Sakitchi. Iar Ricos Mitsudenili Saerta Shoriso Sazugadue, Bistuis Aram Holoci, da politici, Isis Aramet, Kawadzli, Rodset Ola, ima aset cu at Helisuple, Bistoze Romesa, Armu Atkins, prezidenti, Masak Amisi Upleba, da, Movthovot, Masrom Mihail Saakashvili, Kant, Havisuplos, Rasa, am brzola și rasat scuia democratie este brzola, rasat scuia sazuga două bistuis, uke tesi momavlis motana, dar rasat scuia cuen cuer anashi, ketil dreu bis motana, Mihail Saakashvili tanertat, șevzlot, cuen cuer ana, gamo glidjot, helebidan, Ivan Ișulis partia, scholot e șemizlia, paraleli gavavlo, hneuba mi da usulu, Mihail Saakashvili, da, mis amom cevers, mis mhardam cevers, mi da avutkoa, spirobarom, ერთი წუთით არ დავისვენებთ იმისათვის, რომ Mihail Saakashvili-ისთვის, როგორც საერთაშორისო საზოგადოებაში, ისე შიდა პოლიტიკაში არ მოხსნათ ზეწოლა. Ივანიშვილის პარტიაზე, ივანიშვილის ხელისუფლებაზე, აქ მინდა ერთი პატარა ჩანართი გავაკეთო. თქვენ წარმოგიდგენიათ, მე არ გამიგია ჯერ არსად სოფლიოში პოლიტიკოსი, რომელიც იჯდეს ციხეში და მას ეპატიჟებოდნენ ისეთი სახის კონფერენციებზე, როგორიც არის მაგალითად ევროპის სახალხო პარტიის კონფერენცია, იცით ალბათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ დღეებში გაავრცელა ეს წერილი, რომელიც იყო მოსული პიპის პრეზიდენტის მანფრიდ ვებერისგან და წარმოგიდგენიათ რამხელა წონა აქვს ამ პოლიტიკოსს და რამხელა შესაძლებლობა იკარგება საქართველოსთვის, რომ კვლავ დავადგეთ განვითარების გზას, კეთილდღეობის გზას, შევქმნათ ძლიერი ეკონომიკა, გავაძლიეროთ ჩვენი უსაფრთხოება და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს მეტი კეთილდღეობა მოუტანოთ. ბატონო ზაზა, მიუნხენის კონფერენცია, რომელიც უსაფრთხოების კონფერენცია და თქვენთვის ეს თემა ძალიან ახლობელია, ბუნებრივია, მისი დოკუმენტი ძალიან ისეთია მასშტაბური, იცნობთ ალბათ ამ დოკუმენტს და ჩვენს რეგიონს დიდ წილად ეხება. ჩვენ ნაცრისფერი ჩრდილების რეგიონად ვართ მოხსენიებული, სადაც ჯერ კიდევ რუსული გავლენები დომინირებს, ან ცდილობს, რომ იდომინიროს. Da, ძალიან მნიშვნელოვანი ჩანართი და სახელდება ბიზნე ივანიშვილისთვის პრორუსი ოლიგარქი. Ამ სახელდებას ივანიშვილი დიდი ხანია ატარებს საქართველოს შიგნით კრიტიკოსებისგან, ქვეყნის გარეთ საქართველოს პარტნიორებისგან. ოღონდ ეს იყო უფრო ვთქვათ ევროპარლამენტარების ცალკეული შეფასებები იყო, ვთქვათ პარტნიორებთა წრეებიდან. ოღონდ ეს არ ყოფილა ასახული სერიოზულ დოკუმენტაციაში ასე პირდაპირი სახელდებით. Რას ნიშნავს ეს მიუნხენის კონფერენციის ჩანაწერში და ეს არ არის რიგით ჩანაწერი, ეს არის დოკუმენტი, სახელმძღვანელო დოკუმენტი ფაქტობრივად იქ შეკრებილი ადამიანებისთვის, რომ საქართველოს მართავს პრორუსი ოლიგარქი. Akedan, პირველ რიგში რაც შეიძლება დავინახოთ, ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ აღმოსავლეთ ევროპაში, აღმოსავლეთ ევროპის კონტინენტზე საქართველო იყო თითით საჩვენებელი ქვეყანა იმ განვითარების მასშტაბებით, იმ დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების მასშტაბებით, იმ წინსვლით, იმ რეფორმებით და დღეს, აი წარმოიდგინეთ 2012 წლიდან დღემდე ივანიშვილის პარტიის მართველობის პირობებში ჩვენი ქვეყანა გახდა უკვე თითით საჩვენებელი და აი ნაცრისფერ ჩდილებად უვიხსენიებენ უკვე. ეს საგანგაშო ფაქტია, მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ გამორიცხულია საქართველოში ცხოვრობდეს მოქალაქე, რომელიც ამ ფაქტზე აი რაღაცნაირად აი არ რეაგირებდეს. ეს არის უაღრესად ნეგატიური დამოკიდებულება. ის რომ ბიძინა ივანიშვილი მოხსენებულია პრორუს ოლიგარქად, ეს არახალია. და ის რომ ამ წერილებით, ამ მიდგომებით, ამ ყველაფერზე სახელის დათქმით და იმ ადგილიდან, სადაც მოგეხსენებათ, თუ რა მასშტაბები აქვს მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციას, როცა მთელი მსოფლიოს ქვეყნების და ძირითადი ქვეყნების წარმომადგენლები, ძირითადი ცივილიზებული ქვეყნების წარმომადგენლები 50 ქვეყანაზეა
საუბარი იკრიბება და ამ ახალი უსაფრთხოების არქიტექტურის ფარგლებში მოიხსენება თუ რა გამოწვევებია მსოფლიოში ორი უდიდესი ომი ბრძინვარებს, ეს არის უკრაინა-რუსეთის დაპირისპირება, ეს არის შორეულ შუა აღმოსავლეთში ისრაელ-პალესტინის დაპირისპირება და ამ სურათში წარმოიდგინეთ რა დატვირთვა აქვს საქართველოს როგორც რეგიონალურ პოლიტიკაში იგივე გეოპოლიტიკაში მოგეხსენება თუ რა დატვირთვა აქვს საქართველოს ჩვენ ქვეყანას შავი ზღვის უსაფრთხოების კუთხით მოგეხსენებათ როგორი ყურადღება დასავლეთის ამერიკის შეერთებული შტატების შავი ზღვის უსაფრთხოებაზე მიპყრობილი და აი ამ ხელა კონფერენციაზე ამ ხელა გამოწვევები როდესაც არსებობს და ისინი კი არ იცლიან ისეთი პრობლემა დგას უკვე საქართველოში ივანიშვილის პარტიის ხელისუფლებაში ყოფნის გამო რომ ისინი ერთ-ერთ მძიმე გამოვლენად მიუთითებენ იმას რომ საქართველომ გადაუხვია კურს საქართველო შორდება ევროკავშირს საქართველო შორდება ატლანტიკურ ალიანსს და არა ერთი გამოვლენა ვნახეთ ამისი ჩვენ მე შემიძლია აქვე ხაზი გაუსვა იმას რომ საქართველო minimum ესეთ რთულ პირობებში, როდესაც რთული გეოპოლიტიკური პირობებია, ყველაზე მაღალი რანგის წარმომადგენლობით უნდა იყოს ესეთ კონფერენციაზე და არა მარტო იქ წარმოდგენილი უნდა იყოს საგარეო საქმეთა მინისტრის კუთხით. აქ პრემიერ-მინისტრი არ არის ადგილზე, თუმცა არის პრეზიდენტი. როგორ ფიქრობთ თქვენ სამზურობაში, როგორ გამოიყენებს ამ შესაძლებლობას ერთად მისი აქტივობა უკვე პანელებზე იწყება ხვალ ადგილზე იქნება პრეზიდენტ ზელენსკი ფიქრობთ რომ უნდა ისარგებლოს ამ შესაძლებლობით და რაღაცნაირად კაცოლოს მაინც რამდენიმე ფრაზა. რაც შეეხება იმას, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ არ არის პრემიერ-მინისტრი, მაგრამ პრეზიდენტი ადგილზე, ჩვენ ვიცით, როგორ გაემგზავრა იქ პრეზიდენტი. მისი პირადი ვიზიტია ხო ასე. ესეც კი მანკიერი მხარეა ივანიშვილის პარტიის მართველობისა, მაგრამ პრეზიდენტს გარდა იმისა, რომ საშუალება ექნება შეხვდეს მსოფლიო ლიდერებს, თუ კიდევ მას შერჩენია ამის ბერკეტები, აქვე შემიძლია ესეთი ჩანართი გავაკეთო, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი რომ არიჯდეს ახლა ციხეში დამერწმუნეთ, იქნებოდა მიუნხენის კონფერენციაზე, კარდაკარ მოივლიდა, ყველა კართან გაჩერდებოდა და მოიცდიდა ლიდერთან შეხვედრისა იმისთვის, რომ დაერწმუნებინა დღევანდელი სამყარო იმ პირობებში, როდესაც რუსეთ-უკრაინის ომის გამო მთელი ასე თქვათ ანუ ძირითადი ყურადღება არის ჩვენს რეგიონზე მოპყრობილი და თუ რას ქვია შუა კორიდორი, რას ქვია ასე ვთქვათ აბრეშუმის გზა და ყველაფერი. მოდი ესე ვთქვათ, რომ ამ კონფერენციიდან დიდწილად საჭიროა, რომ იქ ადამიანები ასე ვთქვათ არწმუნებდნენ ჩვენ პარტნიორებს, რომ საქართველო არის ის ქვეყანა, რომელშიც ასე ვთქვათ გავლა, გატარება ტვირთების, ასე ვთქვათ რაც ამწუხებს ამ წუთში მსოფლიოს არის უსაფრთხო ეს ყველაფერი და ეს უსაფრთხოება რომელიც ჭირდება საქართველოს, ჭირდება ჩვენ ქვეყანაზე დარწმუნება პარტნიორებისა დამერწმუნეთ რომ არა მარტო პოლიტიკური თანამდებობის პირები არიან იქ ჩასული, ესეთ კონფერენციებს ძალიან დიდ ასე ვთქვათ მაშინ პრიზმაში უყურებენ დიდი ბიზნესები, იმიტომ რომ ყველას გაუჩნდა დღეს თავსატკივარი როგორ გადაზიდოს ასე ვთქვათ ტვირთები აზიიდან ევროპაში და ამ გზის უმოკლესი გზით გავლით საქართველოზე. ამიტომ პარალელურად გარდა იმისა რომ იქ მას შეუძლია კონდეს მოლაპარაკებები ჩვენ პარტნიორებთან, ერთ-ერთი ყველაზე დიდი საკითხი უნდა იყოს როგორმე დაარწმუნონ ჩვენი პარტნიორები იმაში რომ საქართველო არის უსაფრთხო გზა, შუა კორიდორი არის უსაფრთხო, რომაზე შეიძლება ასე ვთქვათ მეტი ტვირთების გატარება და ამ ყველა სიკეთისგან საქართველოს ეკონომიკა იხეირებს, მაგრამ მე გეუბნებით თუ ჩვენ 2024-ში არ შევცვლით ივანიშვილის პარტიას, არ მოვაცილებთ, არ ჩამოვაცილებთ ხელისუფლებას, რა თქმა უნდა არჩევნებით გზაზეა საუბარია ყველაფერი, ჩათვალეთ რომ ეს ყველაფერი სიკეთე და კეთილდღეობა ჩვენ ხალხს, ჩვენ მოსახლეობას გვერდზე ჩაუვლის. აი ამიტომაც არ არის რომ საქართველოს უმაღლესი ხელისუფლების წარმომადგენლები არ არიან ამ კონფერენციაზე, ისინი ასაბუთებენ და თავის
მოქალაქეებზე უნებიან იმას, რომ არაფერში არ აინტერესებთ დღევანდელ გეოპოლიტიკურ პირობებში, თუ როგორ წარმოჩინდება საქართველო და როგორ იპოზიციონირებს ის ჩვენ მეგობრებთან, დასავლეთთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ეს შემიძლია მხოლოდ ამაზე გავაკეთო კომენტარი და პრეზიდენტს მოუწოდებდი იმას, როდესაც ის ხვდება საერთაშორისო ლიდერებს, ჩვენ პარტნიორებს, არ მგონია, რომ იქ კითხვა არ დაისვას Mihail Saakashvili შესახებ, მით უმეტეს დღევანდელი ფაქტის შემდეგ, როდესაც რუსეთში ვნახეთ, როგორ გაუსწორდა პუტინის რეჟიმი მის მოწინააღმდეგეს, ამიტომ კარგად უნდა დაფიქრდეს სალომე ზურაბიშვილი, კარგად უნდა იყოს მობილიზებული საქართველოს საზოგადოება, უნდა ვიყოთ ფხიზლად იმისათვის, რომ ესეთი ფაქტი ესეთი ფაქტის დაშვება არ მოახდინოთ საქართველოს. Მადლობა. საზოგადოებას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თბილისის ორგანიზაციის ხელმძღვანელს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებში.